გამარჯობათ ყველა პატრიოტთან ხალხს მოგესალმებით. ბოდიში რო ქუჩი ვარ, პროსტა ახლა ვნახე ქუდი სახში მქონდა. ხო და არც ვიცოდი თუ შეიძლებოდა აი ქუდი და აი კაშმირის ქუდია საკაიფო, მაგრამ შეიძლება ამის დახურვა არც ვიცი. მოდი გავაგზავნოთ, კაი იყოს. Короче, გავაგზავნოთ რა ჩვენი რასკაზი. და შევედით ზალატონაში, წევიყვანეთ ეკალი. ხო და კაიფულიც კი ვთხარეთ იკეაში. ხო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი აკაუნტი, ძალიან გთხოვთ რა, ძალიან გთხოვთ და მეორე აკაუნტზე მე პირდაპირ ეფირებზე რო შემოვდივარ, ძალიან გთხოვთ იქ გახდით ჩემი ფოლოვერები და შემოდით პირდაპირ აკაუნტზე, შემოდით პირდაპირ ეთერში. ძალიან გთხოვთ, თქვენი პადერშკა მჭირდება მაგრად იქ, იმიტომ მჭირდება, რომ იქ თამაშების ვატარებ და რომ მოვიგოთ ჩვენ და რომ ვიყოთ მაგრად. კი, ახლა იტყვით რომ ჩვენ რა შენიგებ, ჩვენ რა. თუ მეგობრობთ ჩემთან, იმეგობრეთ. თუ არ მეგობრობთ ჩემთან, კაი, ბოდიში მაპატიეთ, მაშინ არ მინდა. ხო და ამიტომ გთხოვთ გამოიწერეთ ის ჩემი მეორე აკაუნტი, საიდანაც შევდივარ სათამაშოდ. ხო და მე ახლა შევხედე პირველი ეპიზოდი გადავიღე, ჩავდევი TikTok-ზე და არავინ არ უყურებს. ძალიან ცოტა უკვე 3 დღეა დენა და 4000 პრასმოტრი აქვს, ძალიან ცოტა. ხალხმა ეთყობა აუვარდათ გული ჩემზე და ხო იცი იტყვიან არ უდგანა გულიო ოჯახზეო. ისე ახლა თქვენი საქმე ვინც მიმატოვეთ. Короче, კაი, მე გავაგზელებ, მაინც ხო ხალხი ხო უყურებს, ვინცაა დარჩენილი, კაცო, მადლობას გეტყვით, ვინც უყურებთ და ლაიკებს აკეთებს და რაღაცას კომენტარიებს რო წერთ, დიდი მადლობა. ხო და короче, გავაგზელეთ, აღწევედით აი რესტორანში, კაი, რო გავატარეთ, ვიქეიფეთ, ჭამეთ, იგი ვილაპარაკეთ, ეკალი ვაფშე საქართველოს ცოდნია ამ ქალს, კაცო, მისი დეიდაშვილი ყოლია ვანში და მისი დეიდა ბიძია, დეიდაშვილები და ყველა და დადიოდნენ თურმე ყოველ წელს საქართველოში და რაღაცა და საქართველო იცის ახლა ამ ქალმა და იცის რომ ქართველი ხალხი უპატიოსნესი ხალხია, კაი ხალხია რაღაცა და არ შეეშინდა ჩვენთან ერთად წამოსვლა, პრინციპში ახლა ჩვენ სულს რას გაუკეთებდით და რაღაცა და короче, უკვე რო რესტორნიდან გამოდიოდით, მეუთხარი წაგიყვანთ სახში, სად გაჩერდით და მეო დაკალთან ვარო ჩამოსულიო, რაღაც ეს ქალი იყო, ტურისტული კომპანია ქონდა ამ ქალს ბელგოროდში და ხარკოვში. ხო და ჩამოსული იყო, ის იყო გამოფენა იყო, ამ ტურისტული კომპანიების გამოფენა იყო და ესეც იყო ჩამოსული, ჩამოტანილი ქონდა მისი ტურისტული კომპანიის ხო და მეგობართან ვარო, გოგოსთანო გაჩერებულიო, იმაშიო, რა ქვია, ატრადნოეზეო. ხო და წაგიყვან, მეუთხარი არა პრობლემა თქო და წავიყვანი, ახლა მივიყვანი და ხო არ დაუწყებდი, ახლა იმას გინდა თუ არა წამოდი სასტუმროში სადმე ჩემთან და იგი და აგი და რამდენი დღით ხართ, მეუთხარი ჩამოსული რო ვილაპარაკე. короче, ხვალ ან ზეგ მივდივარო და კაი, მეუთხარი ხო და რომ იმყავდა დილასო თუ შეგიძლიათო საბავშვო ბავშვთა დეცკიმირში მინდაო წასვლაო და შვილი ყავდა ახალი შეძენილი, პატარა ბავშვი ყავდა შვილი 40 წლის იყო ეკალი მაშინ. ხო და შვილი მყავს ახალი შეძენილიო 1 წლისაო თუ რაღაცა და რაღაცები მინდა უყიდო ბავშვთა სამყაროშიო და არა პრობლემა, მე ვიტყვი დილას მოგაკითხავს აღა ფული გავარტყით, კაი ფული ვთხარეთ, ფული მაქვს კაცო ჯიბეში, არა პრობლემა. ხო და ისედაც რაც ორი კაპიკი სულ მქონდა, ნისმატრია ნატოში თუ ახალი განთავისუფლებული ვიყავი. ახალი როგორ განთავისუფლდი
ივნისში ამნისტიით ივნისში ხო ივლისი აგვისტო სექტემბერი ოქტომბერი ნოემბერი დეკემბერი იყო სადღაც ახალი წელი მოდიოდა ერთი 20 რიცხვი იყო გონია თუ რაღაცა ხო და короче говоря მეუთხარი მიგვიყვანი ახლა იქანეს და ჩან ავიდა სახში და მეუთხარი დილას რომ დილას მეუთხარი მოვა მანქანა კაც გამოუშვებ მეუთხარი მოვა მანქანა წაგიყვანს დეცკიმერში შეკრობა გაყიდიებს რაც გინდა მეუთხარი და მე დაგვიკავშირდი მეუთხარი და შევხვდეთ უკვე ტელეფონები იყო მაშინ უკვე ტელეფონები ყველას მქონდა 2000 წელი იყო 2001 მოდიოდა ტელეფონები ყველას მქონდა უკვე პატარა სიმენსები და Ericsson მქონდა დიდი მანამდე და მე სიმენსი მქონდა საკაიფო პატარა და რა ვიცი Sony მქონდა ასეთი საკაიფო ტელეფონი ხო და короче ხო და დაგვიკავშირდი მე და შევხვდეთ მეუთხარი სადმე თქო ქალაქში ცენტრში და короче გოუშვი დილას ერთი ახლობელი კაცი გოუშვი მანქანით და მივიდა და მე ამ კაცს ვთხარი მივეცი ფული მეუთხარი თუ რაიმე დაჭირდა მეუთხარი უყიდე არ გადაახტევიო ფული შენ გადაიხადე ახლა მეუთხარი ნუ რა სიყიდის ახლა ბავშვების ამდენს მეუთხარი ხო მივეცი ერთი $200 ამ კაცს მეუთხარი და წევიდა ამ კაცმა დილას მიაკითხა წაიყვანა დეცკიმერში რაღაც პატარა კაბა თუ რაღაცა პატარა ბავშვის რაღაცა უყიდა გაიგეთ ხო და გოგო ყავდა შვილი და უყიდა რაღაც короче даже $100 არ დაუხარჯია ამ კაცს კი მომიტანა უკან რაც დარჩა ხო და ის რა ქვია დამირეკეს რომ ის და მეუთხარი გურია იმაში რა ქვია ასტოჟენკაზე შევხვდეთ მეუთხარი ასტოჟენკაზე არის იქ რესტორანი გენაცვალე და გენაცვალეში შევიდეთ მეუთხარი იქ გელოდებით და დავრეკე გენაცვალეში ახლა ვიცნობდი იქანა ყველას ადმინისტრატორია თუ იგია ყველას ვიცნობდი იქანა დავდიოდი ხშირად მე გენაცვალეში არ ვიპარავდი იმიტომ სადაც დავდიოდი და ვჭამდი იქ არ ვიპარავდი მაინც ხო იცი ახლა რა ვალია კაცთან იქ დადიხარ და რაღაცა და იქ მოპარვა ნუ როგორ შეიძლება ნუ ახლა შეხედე დაუშვათ თუკი დაუშვათ ჩამივარდებოდა რაღაცა კაი კუში და რესტორნის ვინც ახლა იქანა igen წინააღმდეგი არ იქნებოდნენ ლამაზად ამოვიღებდი და წავიღებდი კანეშნა მაგრამ მასე არ მოვიქცეოდი დაუშვათ რომ короче ხო და ყველას ვიცნობდი короче მაგ რესტორანში და მოიყვანა ამ რესტორანში რა ქალია იცით რომ შეხედავ დედასპიცა ვარ მაშინ ვაფშე მაგრად გამოიყურებოდა მე ხო შეგვიდი თქვენ რომ განახებთ იმ გოგოს სურათს თქო იმ გოგოს სურათსაც განახებთ და ამ ქალის სურათსაც განახებთ ოღონდ ცოტა მაცალეთ ცოტა ხანში არჯერი არ მინდა ხო და მაგარი ქალი შესაძლებლად მაშინ 40 წლის იყო მოვლილი ესე იგი დაჟე მაშინ მოდაში იყო კბილზე პატარა ბრილიანტის ქვას იკეთებდნენ ქალები ზოგიერთ და ამასაც ჰქონდა კბილზე ბრილიანტის ქვა და კაი ჩაცმული და კაი ბაბა ბრილიანტები და კია იმისავით ნუ კაი ქალია რა ისე რომ შეხედავ просто დატკბები მარტო შეხედვით და როგვეჭი გიზის და ელაპარაკები და რაღაცა და კომპლიმენტებს უკეთებდა ხელზე კიდეც აყოცებ ლოყაზე ხელზე რაღაცა ის просто სუნი მოდის ამ ქალიდან ნუ როგორ გითხრათ ახლა აი ნუ ბოდიში ამ სიტყვაზე და სექსის სუნი მოდის რა ამ ქალიდან იმისთანა ქალია რა просто კაცი თავდები ადგილას ხო და
ახლა რაზეა საუბარი, ყველანაირი პატივი ვეცი. ყველაფერი, მაგრამ ტუტუცურად არ მოვქცეულ ვარ. მოვიქეცი როგორც ჯენტლმენი. არ დავიწყე ის გაიგე დატაკებები და ის და ეს მე ვიცი რომ ეს ქალი უკვე ისე მექცევა რომ არცად არ წავა ეკალი თან 40 წლის ქალია ბავშვი კი არა ქალიშვილი კი არა 15 16 17 18 წლის ქალიშვილი კი არა ხო და ვიცი რომ ყველაფერი იქნება კარგად ამიტომ არ უნდა ჩქარება გრიშა ლამაზად მიყევი ლამაზად და ყველაფერი იქნება რაფერად საჭიროა გაგზელება знаете, как говорят, გაგზელება შემდეგ სერიაში. თუ შევხედავ, რომ იქნება 10,000-ზე 10,000 ყურება, მესამე, მეოთხე სერიას ერთად დავდობ. მე ნაწილს ბოდიშით. გაიხარეთ, კოცნით გულში.